აი ესეთი დამოკიდებული. მე მაინც ცოტა იმედიანად ვარ, ბატონო ნიკოლოზ. წეღარო გოგონა გაჩვენეთ თქვენ, საღათ მოაზროვნე გოგონა. აი მისი შემყურე, აი ახლა რო პოლიციელი აჩვენეთ, მისი შემყურე და საზოგადოების უმრავლესი ნაწილი, რომელიც არ აყვა აი ამ დამანგრეველ პროპაგანდას. სხვათა შორის 2003 წელს იგივე პროპაგანდა მიდიოდა. აი რაც ეხლა რომ აი ინგრევა ქვეყანა, შევარდნაძე ანგრევს ქვეყანას, ვიღუპებით, აი საკმარისია მოვიდეს სააკაშვილი და ყველაფერი დაწყნარდება, ყველაფერი დალაგდება, აფხაზეთსაც დავიბრუნებთ, სამაჩაბლოსაც დავიბრუნებთ და მაშინ ხალხი აყვა. არ იცოდნენ ვინ იყო ეს ჟვანია, რა ძმა ყავდა თუნდაც ამ ჟვანიას, ბურჯანაძე, სააკაშვილი არ იცოდნენ ვინ იყო და გამოვიდნენ გარეთ. გამოვიდნენ, მაგრამ ცოტა ხანში, ერთი წლის წლინახევრის შემდეგ უკვე მიხვდა ხალხი, რა შეცდომაც იქნა დაშვებული და ეხლა ჩვენი ხალხი ძალიან გაიზარდა პოლიტიკურად, ძალიან დაბრძენდა, თუმცა ჩვენი ხალხი 3500 წლოვანი ისტორიის შვილები ვართ და ყოველთვის ბრძენი იყო ჩვენი ხალხი, მაგრამ პოლიტიკურად დაბრძენდა და პოლიტიკურად გამოიცადა და აღარ ყვებიან ეხლა ამათ, აღარ ყვებიან, გამოდით. აი ახლა გუბას სანიკიძე რო გამოვიდა და სომხებო და აზერბაიჯანელებო გამოდით ხო და იქ თქვენ ძმებს აჩვენეთო რომ აი გამოვედითო ვითომ ეხლა რაღაცა თავის ჭკვით გონია რომ რაღაცა ჭკვიანური თქვა თან აცხადებს რომ ამ აქციების ორგანიზატორიო ისეთი ვინმეაო რომ თქვენ ვერ მოერევითო უფალი არისო ორგანიზატორიო ხა თქვა რეჩი და თქვა სიბრძნე რა რომ უფალს თურმე ვერავინ ვერ მოერევა. თქვა გუბაზმა, მაგრამ გუბას გაცხადებული აქვს თავისი სურვილი, რაც უნდა. გუბაზი აცხადებდა, მაყუთი უნდა ვიშოვო, აი ზუსტად ესე, მაყუთი უნდა ვიშოვო, მილიონერი უნდა გავხდეო და როგორც ჩანს, როდესაც ქართულმა ოცნებამ დეპუტატიც გახადა, კომიტეტის თავმჯდომარეც გახადა თუ პარლამენტის ვიცე-სპიკერიც იყო, მე მგონი, ვერ იშოვა მაყუთი ბჭყალებში. ხო, ცოტა დააკვირდა. მაყუთი ვერ იშოვა, გაბოროტდა და გადავიდა სააკაშვილთან. გესმით თქვენ სააკაშვილთან, რომელსაც ლანძღავდა ჩემ თვალწინ მე იქ ვიდექი ხალხო, ვიღაცის ნალაპარაკებს კი არ ყვები. ჩემ თვალწინ უკანასკნელი სიტყვებით ლანძღავდა სააკაშვილს და დღეს დგას მის გვერდით. ნუ წარმოუდგენელი ამბები ხდება რა. ესე იგი გადაფურთხებულს, საკუთარ გადაფურთხებულს ისე ლოკავენ, ვითომც ის იყო შაქარყინული იყოს რა და არ ცხენიათ და შეფურთხებულის მოწმენდა ისწავლეს როგორც ჩანს ბენდუკიძისგან. აფურთხებს ხალხი ამ ნაცმოძრაობას და ვითომ ჟუჟუნა წვიმა მოდის და არაფერი ჩამოიწმინდავენ გაივლიან. ნუ რა არის ეს რა? ან ეხლა შალიკო ნათელაშვილის გამოსვლა რომ ნახეთ. კი ბატონო, რაღაცა სიმართლეები ილაპარაკა, რომ ბანდიტები არიან, ყაჩაღები არიან, მაგრამ მე ხო მახსოვს, მე ვმართავდი ხაზარაძის ბანკის წინ აქციებს, მე და ჩემი მეგობრები, მე კახაძაგანია, პაატა ჯიბლაძე და ჩვენ მართავდით აქციებს და ბანდიტებს და მევახშეებს ვეძახდით ხაზარაძეს და შემდეგ ხაზარაძე და ჯაფარიძე მიიღო ფანჩატურში და ჩაუძმა კაცს და გამოდიოდა და ამბობდა რომ უიო რა ვიცოდიო ხაზარაძე ესეთი კაი კაცი თუ ყოფილაო რა ვიცოდიო ეხლა გავიგეო განსაკუთრებით ბადრი ჯაფარიძე ყოფილაო დიდებული ადამიანიო ეხლა ფანჩატური დაეშალა გამოდის და ლანძღავს ესე იგი ხანაკებს ხან ლანძღავს ხან ისევ აკებს ხან ისევ ლანძღავს გვარამიას ხან მკვლელს ეძახდა იმიტომ რომ საქმე აღძრა გვარამიამ თავის დროზე შალვას წინააღმდეგ. მერე დაძმაკაცდნენ. ეხლა ისევ დაეტაკნენ ერთმანეთს. ესეთი უპრინციპო პოლიტიკოსები ღუპავენ ქვეყანას, ღუპავენ საქართველოს. ამიტომ ძვირფასო ამომრჩევლებო, თქვენც მოგმართავთ. ჩვენ ვინც ბანკებთან ვათენებდით, ვაღამებდით და გამოსახლებები რო იწყებოდა, ვიგებდით მისამართებს და ვდგებოდით აი ესე ჯაჭვს ვაკეთებდით და გამოსახლებებისგან ვიცავდით მოსახლეობას. ჩვენ მივიღეთ 0 ხმა და ხაზარაძის ლელომ გადალახა ბარიერი და გახდნენ პარლამენტის დეპუტატები. წინა პარლამენტშიც და ეხლაც. და ცოტა ამასაც უნდა დაუფიქრდეთ.